Ոստո։ Էսի տարիգիտ կանոնից մի քիչ ռոմ։ Այդ ճենց լավ կուկլեմը ես դավելը։ Թաուզդոմարը ռուսաց ակտ ծերս։ Էրթի ձա։ Էրթի։ Ռուսաց թաուզդոմարը կամծերս ակտ կազեվումիշ եսակը դախտե։ Թքեն მოდიხართ შესასრულებლად კომისიის თავმჯდომარეს, ხო? მე შემიძლია იურისტი გამოვიძახო, მოვიდეს და მას შემდეგ დავიწყოთ ამ პროცესის განახლება, რაც შემი იურისტი მოვა ან გაგესაუბრებს ან რა. რა შემიძლია? რატო დავემორჩილო? თავმჯდომარის აქტს და შემდგომ იურისტთან ერთად შეგიძლიათ მოგზადეთ და გასა. ეს ძალიან მიმართული. თქვენ ამას კარგად ხედავთ? მე არ ვისრიქოებ. ჩვენი საქმე არ არის. შენი საქმე არის ის რომ გამოგვიცხა თავმჯდომარემ აქტი შეადგინა უნდა დატოვოთ გეხოცები იმაში მე ნახე ოქსი არ არ გინახი არ ვინახი არ გაჩვენეს არ მაჩვენეს რის გამოც შეიძლება არა არ მაჩვენეს სად მაჩვენია მე მიხარ ალბათო არ მინდა არ მინდა ხემინდა და ისე გავიყავთ აი რო წესი დაგიგი არის ესეთი რა ამბობდი ეხლა ზუსტად ასევე შეიძლება კომისიის წევრების ალბათო დააფიქსირე კანონის შესაბამისად იმოქმედა რა ხელს უნდა გაგაფრთხილო ერთი და ერთი ჩანთაც უნდა ავიღო ჩანთაც გამოგაფრთხილო ჩანთაც გამოგაფრთხილო